ინძურების ინდიკატორული გაზომვების პირველი ეტაპი დასრულებულია. შედეგების საზოგადოებას გარემოს დაცვის მინისტრმა გააცნო. გიგლა აგულაშვილის განმარტებით ჰაერის დაბინძურების ხარისხი ქვეყნის 9 ქალაქის 59 წერტილში გაიზომა. შემდეგ მონაცემები დიდი ბრიტანეთის ლაბორატორიაში გაიგზავნა და ახლა სპეციალური რუკა შეიქმნება. არსებული მონაცემები ყველაზე კრიტიკულ ადგილებშიც კი სადღაც საშუალო ნორმის ფარგლებშია და აქ ამავე დროს გამოჩნდა ისიც, რომ ძირითადი დაბინძურების წყარო არის ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან გამომდინარე არასრული წვის შედეგად არსებული გამონაბოლქვი.